შაობას ქვესადგურის ნავთლუღი 220-ის რეაბილიტაცია დასრულდა 220 კილოვატიანი ქვესადგური ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრმა დღეს გახსნა სამუშაოების ფარგლებში მართვის ფარის ახალი შენობა აშენდა მოძველებული კონსტრუქციები კი თანამედროვე ტექნოლოგიებით შეიცვალა ნავთლუღი 220 ერთ-ერთი საკვანძო ქვესადგურია საიდანაც ელექტროენერგიით თბილისის უდიდესი ნაწილი და მისი მიმდებარე ტერიტორიები ასევე ქალაქი რუსთავი და გარდაბნის რაიონი მარაგდებიან საქართველოს ელექტროსისტემამ დაასრულა ნავთლუღის ქვესადგურის რეაბილიტაცია და უკვე ნავთლუღის განახლებული ქვესადგური შესული ექსპლუატაციაში. აღნიშნული ქვესადგური ამარაგებს თითქმის 9 თბილისს ელექტროენერგიით. Ერთ-ერთი ყველაზე ძველი ქვესადგური იყო 1959 წელს შევიდა ის ექსპლუატაციაში.